გვერდიოდი და დამადანა შაულე. შენ არ იცოდი, რომ ვერასდროს მოგიტანდი ბედნიერებას. შენ არ იცოდი, რომ რამდენიმე დღის სიცოცხლე მქონდა დარჩენილი. შენ არ იცოდი, რომ ჩემნაირები მხოლოდ რამდენიმე დღე ცოცხლობენ დედამიწაზე. ჩემი სიცოცხლის დღეები ფორთოხლისფერი იყო. ჯადოსნური ვარსკვლავები ციმციმებდნენ, თვალს მჭრიდნენ, სხეულს მტკენდნენ, სულს მიფორიაქებდნენ. სიცოცხლის ყველა დღე შენთან გავატარე, მერე შენგან არ წავსულვარ, მერე გარდავიცვალე. შენ გეგონა, შენგან მივდიოდი და დამატანა შაული. შენ არ იცოდი, რომ მე ვერასდროს შევძლები შესმიტოვებას. შენ არ იცოდი, რომ ჩემი სიცოცხლე შენში რჩებოდა. ახლა ნოსტალგია მოს, ძაფრი ნოსტალგია მაქვს, როგორც ყველა გარდაცვლილს, როგორც ყველა წარსულს, როგორც ყველა ადამიანად ნამყოფს. შენ არ იცი, რომ ყოველღამე ისრული გამჭირვალე ხვდები. შენ გონია, რომ მეც ვსხარ.